დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოების ორგანიზებით სემინარი გაიმართა თემაზე უწყებათაშორისი რეგულაციები და შესაძლებლობები. სემინარის ფარგლებში საუბარი მიმდინარეობდა სკოლებსა და ბაღების ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით სხვადასხვა მიმართულებით მოსაძიებელ სახსრებზე, რისი მეშვეობითაც აღნიშნული დაწესებულებების ინფრასტრუქტურა უფრო მეტად მოწესრიგდება. სემინარს ესწრებოდნენ განათლების სამინისტროსა და ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენლები, ასევე საბავშვო ბაღების გაერთიანების წევრები. დღევანდელი სემინარი ჩვენ ვატარებთ პროექტის ბიუჯეტები ბავშვთა განმავლეთებელი ინფრასტრუქტურის ფარგლებში. სემინარის თემა არის უწყებათაშორის რეგულაციები, რომელიც ეხება ინფრასტრუქტურული პროექტების მომზადებისთვის მცირე და სათემო დონეზე, და ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდი პოტენციალი სკოლების დონეზე, თემების დონეზე, საბავშვო ბაღების მუნიციპალური აიპების დონეზე, იმისათვის რომ დამატებითი ფანდრაიზინგის მეშვეობით, დამატებითი სახსრების მოძიების მეშვეობით გაუმჯობესოთ სიტუაცია კონკრეტული პროექტების ფორმით. Და ამისათვის საჭირო, რა თქმა უნდა, ჩამოვაკალებოთ ეფექტური კომუნიკაცია სამინისტროების შორის. დღეს მიიღებენ მონაწილეობა განათლების სამინისტროს წარმომადგენლები და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები, და საუბარი და დისკუსია იქნება რანაირი იურიდიული საკითხები და რეგულაციები არსებობს იმისათვის, რომელიც არ არის მიცდომელი დღეს სკოლების და ინფრასტრუქტურული პროექტების მომზადებისთვის. რა თქმა უნდა, ხვალ ჩვენ გეგმავთ კიდე ვორკშოპი კონკრეტული კონცეფციის, პროექტების კონცეფციის მომზადებისთვის, და წარმოადგენთ ეს კონცეფციები როგორც თვითმმართველობაში, იგივე დონორების წინაშე, და იმედი გვაქვს, რომ კიდე 2-3 პროექტი განვახორციელოთ მარნეულში. მიზნობრივი ჯგუფი იქნება აუცილებლად ჩვენი ბავშვები. სკოლამდელი აღზრდის ცენტრში მუშაობ უკვე სადღაც 10 წელიწადი არის, და ეხლა ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში ძალიან კარგად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის პროცესები. ბატონი მერაბ თოფჩიშვილი ეხმარება ყველა 12-ვე ბაგა ბაღს, კარგად მის ინფრასტრუქტურა, შვენივრად ისა სველი წერტილები უკვე გაკეთდა, ბევრი რამე შეიძინეს ბაგა ბაღებში და განვითარებულია ძალიან ეხლა ბოლო 2 წლის განმავლობაში ბაგა ბაღები.